უმძიმეს ინფორმაცია ხო ხო თავის მოჭრა და თავის მოჭრის გარდა ეს არის პირდაპირ კურსის ცვლა გააცხადა ჩვენმა ხელისუფლებამ თქვენ გესმით ქვეყანა შეიძლება ევროკავშირის გარეშე დარჩეს მთელი მსოფლიო არის ცალკე და რაც შეიძლება სახელმწიფოს გაუკეთო ცუდი ეს არის მოათავსო იზოლირებაში იზოლაცია მოახდინო აი ამას აკეთებს რუსი მთავრობა სათავეში გესმით ჩვენ ევროკავშირში კი არ აღმოჩნდებით ავტოფარეხში აღმოჩნდებით ივანიშვილ ღარიბაშვილის გესმით ჭყალებში ცხადია ავტოფარეხი ამიტომ ეხლა სიტყვა არის ხალხზე ოპოზიცია და ხალხი ერთად ქუჩაში უნდა მოვითხოვოთ აი ამ კოლაბორაციონალი მთავრობის გადადგომა მე ვთვლი რომ გუშინ უკვე უნდა ეს გაჟღერებულიყო მე გავაჟღერე იცით თქვენ არაერთი ტელევიზიით ანუ ვაგვიანებთ ყოველი დღე დაგვიანებულია ეს მთავრობა და განადგურებს ისე ჩვენს ქვეყანას როგორც პუტინმა განადგურა საკუთარ ქვეყანა მოაცილა უკვე მსოფლიოს მეტი რა უნდა გააკეთოს ცალკეა მთელი მსოფლიო ცივილიზებული დემოკრატიული მსოფლიო ცალკე არის საქართველოს თავის ხელისუფლების ხალხმა იوارგა მოწმინდა ასე ვთქვათ ნამუსი მაგრამ არასაკმარისია ეხა სანქციების მთელი მსოფლიო მაშინ გთხოვს რომ მაშინ შენ ივაშკაცე და ნუაჩერებ ასეთ კოლაბორაციონალ ხელისუფლებას სათავეშიო და სწორიც არის ეს უნდა ზომები მივიღოთ პროტესტი უნდა ჯაჭვი ალყა გააკეთო რომ როგორ ქვეყნის გადაბარება მიდის და მეტი უბედურება შენ ქვეყანას რა უნდა გაუკეთო ეს არის კატასტროფა რა თქმა უნდა მეტი რა ქნას ყირგიზეთიდან და საქართველოსდან გაიწვია ელჩები და იქ ძალიან საინტერესო კომენტარი იყო ამორალური პოზიციის გამო სანქციების საკითხში მეტი რა უნდა გითხრას შენმა პარტიორმა ქვეყანამ რომელიც პრეზიდენტიც ჯერ რომ გვიჭირდა აქ იყო და არა მხოლოდ აქ იყო ფიზიკურად გვეხმარებოდა კიდეც და პუტინის პირველ პატიმარს ციხეში კლავენ. დღეს ახლა იქ თუ ვერ ამინ ვერ დაინახა რომ ის აბიტუსი მისი სომატური მდგომარეობით აბსოლუტურად უკვე სიკვდილის პირას მდგარი იყო საქართველოს პრეზიდენტი. ამის თანახოს რა უნდა? კლავენ რუსეთის პუტინის პირველ პატიმარს და ქვეყანა მოათავსეს იზოლაციაში და პრაქტიკულად ტოვებენ ევროკავშირის გარეშე. აი ეს არის დღევანდელი რეალობა და ამას უნდა დამოუკიდებლობის დაცვა ახლიდან გვიწევს. საქართველოს კიდევ ხელმეორედ უნდა გავიცვათ საქართველოს დამოუკიდებლობა. აი ეს არის ბრძოლის ეტაპი.